დღემშვიდობისა მოგესალმებით. დღეეთერში გრძელდება დღის არხი რადიო იმედის ტალღაზე უმრავლესობაში მიმდინარე პროცესები და უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებთან დაკავშირებული საკითხები და მასზე დაპირისპირება. როგორ აისახება განსხვავებული პოზიციები მმართველი პარტიის ერთიანობაზე და როგორ აფასებენ ექსპერტები დაპირისპირების დეტალებს განვიხილავთ. სწორედ დღეს გადაცემაში მონაწილეობას მიიღებენ ვახტანგ ძაბირაძე, თორნიკე შარაშენძე, საყვარელიძე, ამირან სალუქვაძე. გადაცემის პირველ ნაწილში გვერდება ვახტანგ ძაბირაძე. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. რამდენიმე საათიან შეხვედრა, რომელიც გრძელდებოდა რამდენიმე საათის განმავლობაში დასრულებულია. პირველი კომენტარი გააკეთა ეკა ბესელიამ და თქვა, რომ საერთო ჯამში იყო კარგი შეხვედრა, პარტიის ლიდერს აქვს სწორი პოზიცია და ხედავს უკვე კონსენსუსის წინაპირობებს. თუმცა ამის მიღმა არის საკითხები, რომელიც საზოგადოებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა მიმდინარე წლის პირველივე დღეებიდანვე. რა არის მთავარი, რაზეც თქვენ აკეთებთ აქცენტს? როგორია ამ ეტაპზე განსხვავებული პოზიციების პირობებში პარტიის მდგომარეობა? Situația sacă ne arți velodi am შეხვედრაზე რაღაც გადაწყვეტილებები, რადიკალური გადაწყვეტილებები იქნებოდა მიღებული, როგორც ჩანს. ეს გადაწყვეტილებები არც არ იქნა მიღებული. რა თქმა უნდა, თავისთავად ის ფაქტი, რომ გუნდში არის საკმაოდ სერიოზული განხეთქილება, მიუთითებს იმაზე, რომ პროცესი არ დასრულდება, იმიტომ რომ აქ ორი შრია ჩემი აზრით. ერთი არის ის, რომ ბაუშად ამ მოსამართლეების საზოგადოებაში ნამდვილად არსებობდა ნეგატიური დამოკიდებულება და აქტიურად კონსოლიდირებული საზოგადოებაში აზრი მათ მიმართ, ამ მოსამართლეების მიმართ ვარაუდითი აზრი და მეორე, ამიტომ ამ გუნდის მიერ დაგენებული საკითხი, რომ ხარი არ დაეჭირა მოსამართლეებისთვის ამ დესერტიას გულისხმობ. რა თქმა უნდა, სწორი გადაწყვეტილება იყო, მაგრამ მეორე არის ამასთან ერთად ის, რომ გონის 2020 წლის არჩევნები და რა თქმა უნდა პარტია ასეთ დღეში და ასეთ ვითარებაში ამ არჩევნებს ვერ შეხვდება, ესე გუნდებია, მაგრამ ვინ იქნება ასე ვთქვათ ის ძალა, რომელიც ძალა იქნება, რომელიც გადაწყვეტს პარტიაში იყოს ივანიშვილი მიდის ეს პარტიაში ამასთან პარალელურად აბრძოლება. ეს პროცესიც ბუნებრივია ამ დაპირისპირებიდან გამომდინარე კიდევ უფრო გამწვავდება. აი ეს არის რეალობა დღეს არის პარტიაში. ხვალდაზე ალბათ ეს საკითხი კიდევ უფრო გამოიკვეთება და საბოლოო ჯამში მგონია, რომ რაღაცნაირად პარტია ერთიანობას ყოველ შემთხვევაში ამ სახით ვერ შეინარჩუნებს. მოსამართლეების საკითხი გახდა საზოგადოების განხილვის საგანი, მაშინ როდესაც პარტიის წევრები და წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ, ანუ განსხვავებული შეხედულებები გამოსჭოდა მათი განცხადებებიდან. ყოველ შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს არის რეალური მიზეზი, თუ გარკვეული ტიპის დინებებმა განაპირობა, რომ შემდგომ ამ ერთი კონკრეტული ფაქტით გამოიკვეთა დაპირისპირება პარტიაში? ხო, რა თქმა უნდა, სწორედ რომ გარკვეული ტენდენციები ამ პარტიაში ამ საკითხის ირგვლივ იქნებოდა ასთა სხვადასხვა, მაგრამ ამდენად მძაფრი დაპირისპირება, რა თქმა უნდა, არ იქნებოდა, რომ ჩვეულებრივი პროცესი მიდიოდეს. აი ეს სიმძაფრე ამ დაპირისპირებისა განაპირობა კიდევ სწორედ აი ფაქტმა, რომ პარტიაში დინებებით მიდის და სწორედ ეს უკავშირდება 2020 წლის არჩევნებს. პარტია ყველა ხვდება, რომ პარტია ამ სახით მისი შენარჩუნება იქნება რთული და არც სწორი არ იქნება პოლიტიკურად, ამიტომ მიდის ასე ვთქვათ ურთიერთ დაპირისპირება იმისთვის, რომ რომელი ძალა გახდება ივანიშვილის საყრდენი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის.
კი ბატონო, უღრმესი მადლობა. ვახტანგ ძაბირაძე გახდათ გადაცემის პირველი სტუმარი. მე შეგახსენებთ, რომ დღეს ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში გაიმართა საპარლამენტო უმრავლესობის ხდომა. შეხვედრის დაწყებამდე დეპუტატმა ბესელიამ განაცხადა, რომ პარტიიდან მის შესაძლო გარიცხვის შესახებ აფიქრობს და ეს არასერიოზულ საკითხად მიაჩნია. თუმცა შეხვედრიდან გამოსვლის შემდეგ, როგორც ეკა ბესელიამ განაცხადა, მას ჰქონდა ლიდერის როლი და კარგად უძღვებოდა პროცესს. ამის შესახებ საუბრობდა ეკა ბესელია ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში შეხვედრის დასრულების შემდეგ. კარგი შეხვედრა იყო, პარტიის ლიდერს აქვს სწორი პოზიცია და კონსენსუსის წინაპირობას ხედავ. ეს იყო ძირითადი განცხადება და მთავარი მესიჯები, რომელთაც შემოიფარგლა დღეს ეკა ბესელია. საინტერესოა, რამდენად შეგვიძლია ჩვენ ვივარაუდოთ, როგორ აისახება განსხვავებული პოზიციები მმართველი პარტიის ერთიანობაზე და როგორია შეფასება ექსპერტ ამირან სალუქვაძისა. მოგესალმებით, გისმენთ? მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო ამირან, როგორ შეაფასებთ შეხვედრას? ბუნებრივია გაცხადდა, რომ დღეს არ დასრულებულა და კონსულტაციები კვლავინდებურად გაგრძელდება, თუმცა როგორ ფიქრობთ, რა იქნება შედეგი ამ შეხვედრებისა? ჯერ სრულყოფილად არის ინფორმაცია მოსასმენი და გასაანალიზებელი, თუ რა საკითხები განიხილეს თლიანობაში, ასე მოკლე კომენტარებით რთულია ყველაფრის შეფასება. თლიანობაში მაინც არ ველოდები ხის სცენარს, ანუ რაზეც იყო აქცენტი მედიის მხრიდან გაკეთებული პარტიიდან გარიცხვაზე და ასე შემდეგ, ვფიქრობ მოწყობიან დალაგდებიან ძირითად საკითხებზე, რადგან ქართული ოცნებისთვის არ არის მიზანშეწონილი 2020 წლამდე რაიმე სერიოზული შედარებები ჰქონდეთ. როგორ ფიქრობთ, არ ქონდათ მოსაზრება თავიდანვე, რომ შესაძლებელია დაპირისპირება გამოეწვია მოსამართლეთა იმ სიას, რომლის წარდგენასაც აპირებდნენ თუ არ ელოდნენ ამ მასშტაბის პროტესტს თავად საზოგადოებისგანაც? თუ კი 2020 წლისთვის მზადება არის ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი და ნაბიჯები, რომელიც იდგმება არჩევნებში გამარჯვებისთვის, არ იყო წინასწარისკები გათვლილი ამ თემასთან მიმართებაში, როგორია თქვენი მოსაზრება? საერთოდ შიდა სამზარეულოს გაანალიზება ყოველთვის რთულია, რადგან ყველაფერი არ გამოდის ხოლმე გარეთ. გასაგებია, რომ დაპირისპირება და უთანხმოებები ასე დავარქმევდი ყოველ შემთხვევაში ქართულ ჯგუფებს შორის ქართულ ოცნებაში არსებობს და არ ვფიქრობ, რომ მაინც და მაინც ეს მხოლოდ მოსამართლეთა სიის ირგვლივ არის, რადგან სიის საკითხი გამოვიდა გარეთ, თუმცა თუ გავაანალიზებთ, რომ მე თანამდებობრივ გადაადგილებებზე იყო გაცილებით ადრე საუბარი ხომ, ანუ სადღაც ზაფხულის პერიოდიდან რომ მხოლოდ მოსამართლეთა საკითხი არ ყოფილა და ამას უფრო დეტალური შეფასება სჭირდება. რა თქმა უნდა, გათვლა უნდა ყოფილიყო იმაზე, რომ ამ სიასთან დაკავშირებით საზოგადოებაში უარყოფითი დამოკიდებულება იქნებოდა. რა გაგრძელება იქნება პროცესს? აღნიშნეთ, რომ სავარაუდოდ არ იქნება ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც დააზიანებს საერთო ჯამში იმიჯს. თუმცა, როგორ ფიქრობთ, რა იქნება გაგრძელება კონსულტაციებს და შედეგად რას მივიღებთ? იმიჯზე გარკვეულწილად უკვე იმოქმედა ამ რყევებმა, რადგან არის გარკვეული საკითხები, მათ შორის მოსამართლეებთან დაკავშირებით, რომელთა გამოც ასეთი აჟიოტაჟი ატყდა. რაზეც ქართულ ოცნებას უნდა კონდეს ერთიანი პოზიცია ჩამოყალიბებული და ჩვენ დავინახეთ, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ და ძირითადში უმრავლესობამ გააკეთეს ფიქსიერი განცხადებები ამ სიებთან დაკავშირებით და სულ ახლა ვიხილეთ, რომ სასამართლომაც ფაქტიურად გაიწვია სია უკან გაწევის პროცედურა არ არსებობს, მაგრამ გულისხმობ ბოლო მიმართვას, მანწერლობით მიმართვას პარლამენტისადმი. არ განხილვასთან დაკავშირებით ამის შესახებ, რაც შეეხება შემდგომ განვითარებას, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ალბათ უფრო რბით განვითარდება ეს ყველაფერი, ელაპარაკებენ, მოწყობიან, შემდგომში რა იქნება რთულია საქმე
პროგნოზირება, ის პროგნოზი რომ გაკეთდეს, უნდა იყო ჩართული ამ შიდა სამზარეულოს დუღილში, რადგან როგორც წესი ყველაფერი გარეთ არ გამოდის და ჩვენ მხოლოდ აისბერგის რვალებს ხედავთ. ამიტომ უნდა მივადევნოთ თვალყური და შემდგომ შევაფასოთ. მე მათმაგევრადაც ამ სულს ეხლა რაღაც პროგნოზების გაკეთება, რადგან ნებისმიერი სხვა საკითხის ირგვლივ შეიძლება იგივე უთანხმოება წამოიჭრას თუ ძირითად საკითხებზე არ იქნებიან შეთანხმებულები წინასწარ. როგორც დღეს ზაქარია ქუცნაშვილი აცხადებდა, დისკუსიაზე სხვადასხვა საკითხი განიხილებოდა, მათ შორის სასამართლო ხელისუფლების მიმართ ნდობა როგორ შეიძლება გაიზარდოს. რა მოსაზრება გაქვთ თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში? ის რომ სასამართლო სისტემაში პრობლემებია ჩვენ ბოლო პროცესებმაც გვაჩვენა, რა თქმა უნდა ერთი ხელის მოსმით ამ სისტემის ჩამოსვლა არ შეიძლება და საზოგადოებისთვისაც იქნება უკეთესი თუ გაცილებით რბილად მოხდება ეს ყველაფერი. თვითონ სასამართლოს წევრებმაც უნდა გაითავისონ ეს ყველაფერი და საზოგადოების განწყობების მიხედვით უნდა იმოქმედონ. მე მათ ბოლო წერილში ეს მთლად ვერ დავინახე, ანუ ფაქტურად საზოგადოება და პარლამენტი დაადანაშაულეს ამ აჟიოტაჟში და ვფიქრობ, რომ საზოგადოების განწყობა ვერ გაიგეს თლად კარგად. ანუ თვითონ სასამართლომაც უნდა მოახდინოს საკუთარი თავის რეფორმირება იმ ახალი მოთხოვნებიდან გამომდინარე, რაც საზოგადოებაშია. საზოგადოება იზრდება, არ არის ახლა არც 10 წლის წინანდელი დრო, არც 20 წლის და არც 30 წლის წინანდელი დრო. ამიტომ საზოგადოება არ უნდა გამოიწვიოს ჩემი აზრით და ჩვენც უნდა ვიყოთ ფხიზლად ამ პროცესებთან მიმართებაში. განგრევა არ მოიტანს შედეგს, ეს უნდა მოხდეს რბილად, რადგან ეს არის ერთ-ერთი სახელმწიფო შტო, რომელიც არ უნდა ჩამოიშალოს. არც იმის მომხრე ვარ, მაინც და მაინც რაზეც არის საუბარი, რომ რაღაც უცხოელი ექსპერტები და უცხოელი მოსამართლეები უნდა ჩამოიყვანო. ჩვენ თუ ვართ დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფო, უნდა შეგვეძლოს სასამართლო სისტემის დამოუკიდებლად უცხოელი მეგობრების თუ სპეციალისტების დახმარების გარეშე. ეს არც ისე რთული საქმეა. ბრძანებთ, რომ არ არის რთული საქმე, რა უშლის ხელს მაშინ მის განხორციელებას? პოლიტიკური ძალების მხრიდან და თვითონ სასამართლო საზოგადოების ასე დავარქვათ, ანუ ოჯახის როგორც მოგვეწონება, მათი მხრიდანაც იმ განწყობების სწორად აღქმა, რა განწყობებიც არის საზოგადოებაში და თეთრზე შავი არ უნდა გვიმტკიცონ და შავზე თეთრი. ეს არის და მათ შორის თალკე გამოყოფთ ექსპერტო საზოგადოებას, ეგრეთ წოდებულ მესამე სექტორს, ჩვენ განსაკუთრებული როლი უნდა ვითამაშოთ და არ უნდა ვიყვეთ არც ერთი პოლიტიკური ძალის მიმართ მიკერძოებული, ეს საკმაოდ ფაქიზი და საშვილიშვილო საკითხი არის და მაქსიმალურად ობიექტურად უნდა მივუდგეთ ამ ყველაფერს. ბატონო ამირან, რა საინტერესო, რატომ თვლითან ნაკლებად კარგად და მისაღებად რატომ მიიჩნევთ უცხოელი ექსპერტების ჩამოყვანას რეფორმირების თვალსაზრისით სასამართლო სისტემის? არ მივიჩნევ ამას კარგად. რა რისკებს ხედავთ? რისკებს არ ვხედავ, უბრალოდ ამოყარების ამბავია, როცა ელემენტარულ საკითხებს ვერ ვაგვარებ. ეს აშენებაში უცხოელი ექსპერტები გჭირდება, გზების მშენებლობაში, ასევე უცხოური ფირმები გჭირდება, აქ ხედავს თურქულ და რა ვიცი ჩინურ ათასგვარ კომპანიებს, იურისტები, რა ვიცი ბოლო 10 წლების განმავლობაში საბჭოთა კავშირის პერიოდიდან ერთ-ერთი მოთხოვნადი სპეციალობა იყო და ალბათ ყველა მეოთხე, მეხუთე უმაღლეს დამთავრებული იურისტია და ახლა თუ სასამართლო სისტემას ვერ ვაყალიბდებთ, მაშინ რაზე საუბარი? წელი გავიდა დამოუკიდებლობიდან, სირცხვილია უკვე ამ თემაზეა ისევ საუბარი. რატომ ვართ ამ რეალობაში? კი ბატონო, რატომ ვართ მაშინ ამ რეალობაში, როგორ ფიქრობთ? იმიტომ ვართ პარაკობ ევროპულ ფასეულობებზე მენტალობით ვერ გადავედით. ეს ყველას ეხება საზოგადოებას, პოლიტიკოსებს, მართლ პოლიტიკურ გუნდებს, ყველა თაობის და ყველა ტალღის. და დღეს იმ რაც ამ
სიამ გამოიწვია საზოგადოებაში, უნდა მოვახერხოთ, რომ ეს პროცესები და ტალღა რაც არის ახლა მაქსიმალურად ეფექტიანად გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ბოლოს და ბოლოს სასამართლო სისტემა ჩამოუყალიბდეს როგორც დამოუკიდებელი სტრუქტურა და დამოუკიდებელი შტო. უღრმესი მადლობა ამირან სალუქვაძე. უღრმესი მადლობა ამირან სალუქვაძე ექსპერტი საუბრობდა ღია ეთერში თემაზე საუბარს მოკლეს არეკლამო ჭრის შემდეგ განვაგრძობთ. მადლობა ყურადღებისთვის. რეკლამის დრო რადიო იმედზე. სპეციალური აქცია სვის კაპიტალის ავტოსესხზე. თუ გყავთ მსუბუქი, სამარშრუტო ან სატვირთო ავტომობილი, მიიღეთ 100,000 ლარამდე თანხა ნებისმიერი მიზნობრიობით. რაც მთავარია, ავტომობილი რჩება თქვენ სახელზე. ეწვიეთ უახლოეს ფილიალს დღესვე, ან დაგვირეკეთ და გაიგეთ სვის კაპიტალის აქციის შესახებ უფრო მეტი ნომერზე 032 2300 300. თეგეტაში საახალწლო აქციები გრძელდება. გრანდიოზული 30%-იანი ფასდეკლების აქცია ზამთრის საბურავებზე. შეიძინეთ ნებისმიერი ზომის ზამთრის საბურავები ნებისმიერი ავტომობილისთვის თეგეტაში და მიიღეთ 30%-იანი ფასდეკლება. დაგვირეკეთ 2 26 44 44. მხოლოდ კრისტალბეთის მომხმარებლებისთვის. აი, 0 ბარათი უფასოდ და საკომისიოს გარეშე განახდე მოგება ყველაზე მეტი ბანკომატიდან მთელი საქართველოს მასშტაბით. 0. უხილავი ბარათი შენი გართობისთვის. კლინიკა დიამეტში საახალწლო აქცია გრძელდება. თმის გადანერგვა 50%-მდე ფასდაკლებით. ყველაზე თანამედროვე, უსაფრთხო და ეფექტური მეთოდებით. ოპერაციებს ატარებენ პროფესორი ალექსი მახარაშვილი და მედიცინის დოქტორი დია პაპასკირი. ემდე მხოლოდ პროფესიონალებს. გადაინერგეთ მა კლინიკა დიამეტში. ტელეფონი 2 25 25 20. მისამართი ბერბუკის 8 სპორტის სასახლის მიმდებარედ. გულის ფრიალი, პულსის აჩქარება, სტრესი და ნევროზი, ტკივილი გულმკერდის არეში. მიიღეთ კორვალჯი, ტრადიციული კორვალული ტაბლეტების ფორმით. კორვალჯი, თქვენი გულის სიმშვიდე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას, გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 2 33 105 9. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია პროცესები. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღემშვიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ ღია ეთერში გრძელდება გადაცემა დღის არხი უმრავლესობაში მიმდინარე პროცესები და უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებთან დაკავშირებული საკითხები და ამ თემების ირგვლივ დაპირისპირება გახავთ. მთავარი განსახილველი თემა დღეს, რადგან სწორედ დღეს ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში საპარლამენტო უმრავლესობის სხდომა გაიმართა და როგორც დაანონსებული იყო უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების საკითხი და სახელმწიფო პარტიაში მიმდინარე მოვლენები იყო მთავარი განსახილველი თემები. ღია ეთერში გვერდდება თორნიკე შარაშენიძე, ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში. მოგესალმებით ბატონ თორნიკე, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. როგორია შეფასება შეხვედრისა თემებისა, რომელიც არის განსაკუთრებით აქტუალური, მნიშვნელოვანი და რომლის ირგვლივაც მოხდა მესამე სექტორის და სრული სამხალხო საზოგადოების გაერთიანება, რომელიც უკავშირდება მოსამართლეების თემას. ინტერვიუში ასაკუნა ხო? ჩვენ გავიგეთ ხოლმე რომ ოცნებაში არის ყველაფერი კარგად, ბატონო მიძინა არის ყველას გამაერთიანებელი. რა ბედი ეწევა მოსამართლეებს, რა ბედი ეწევა რაც უფრო მნიშვნელოვანია იუსტიციის საბჭოს, რომელიც ახდენს კორუმპირებული და კომპრომიტირებული მოსამართლეების ლობირებას, ეს არ ვიცი. ეს არის ჩვენთვის მეგონი გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ის რა ხდება ოცნებაში. როგორ ფიქრობთ, როგორ წარმოგიდგენიათ მოგვარება საკითხისა, პრობლემისა, რომელიც საკმაოდ მწვავედ დგას და უპირისპირდება არა მხოლოდ ხელისუფლება და ოპოზიცია, არამედ ხელისუფლების შიგნით არსებული პირებიც ძალიან მწვავედ აკრიტიკებენ ერთმანეთის მოსაზრებებს ამ საკითხთან დაკავშირებით. თორე ჩანაცვლება იუსტიციის საბჭოში თითქმის მთლიანად ალბათ ახალი წევრები, თუნდაც საიდან მოიყვანო, მასალა იქა მე არ ვიცი, იმიტომ რომ მე ამ სფეროში არ მოვაწევ, გულისხმობ თან. სასამართლოს სფეროში მე ამოვაწევ, საიდან შეიძლება მოყვანა საქართველოში ამ კადრების თუ მართლა მოიყვანო ცხოვრებიდან. როგორ აფასებთ თავად გაცემის პირველი ნაწილის მიწურულს ამირან სალუქვაძე იღებდა გაცემაში მონაწილეობას, რომელმაც ფაქტობრივად განაცხადა, რომ ნაკლებად კარგ გადაწყვეტილებად მიაჩნია უცხოელი ექსპერტების ჩამოყვანა საქართველოში ამ რეფორმების განსახორციელებლად, ან უნდა გამოინახოს რესურსი ქვეყანაში იმისთვის, რომ საკუთარ თავზე ავიღოთ ამ პრობლემების მოგვარება. როგორია თქვენი შეფასება ამ საკითხთან დაკავშირებით? ეხლა მე მაგათაც თქვენია, თუ ქვეყანაში არ მოიძებნებიან ეს იურისტები, ვისაც შეიძლება ჩავაბაროთ იუსტიციის საბჭოს.
მაგრამ და რატომ არ მოვიძებენ აქამდე? აქ ორი მიზეზი შეიძლება იყოს. ერთი ძალიან ცოტანი არიან შეიძლება და მეორე ხელისუფლებას არ აქვს ამის პოლიტიკური ნება. მეორე ნაკლებად პრობლემაა ნამდვილად, მაგრამ თუ ნაკლებად პრობლემა მაშინ გამოძენოს ხელისუფლებამ თავისთავად პოლიტიკური ნება და ვაჟკაცობა და ეს გააკეთოს. აი ამაში არის საქმე. როგორ ფიქრობთ, მოსამართლეების საკითხი არის ერთადერთი, რომლის გარშემოც მოხდა დაპირისპირება მმართველ პარტიაში? არ ამგონია, მე მგონი კიდე ის იყო რა, შიდა პარტიული ბრძოლები, იმიტომ რომ მოსწენებას გადისხდები რომ შეიძლება მოხდეს დიდი ზრები, დიდი წმენდა და შეიძლება ამას უკავშირდება. შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადეს, რომ სასამართლო ხელისუფლების მიმართ ნდობა არის გასაზრდელი და ამისთვის უნდა იმუშაონ და დაისახოს გარკვეული ტიპის გეგმები. როგორ ფიქრობთ, როგორ არის შესაძლებელი ნდობის მოპოვება? ოცნებაში დარჩავენ ესეთი ვისაც აქვს ხალხის ნდობა, იმათ უნდა იმუშაონ ამაზე. ასეთები იმედია კიდევაც შემოგჩათ. ძირითადად მესამე სექტორი მუშაობს იმ კრიტერიუმებზე, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს შერჩევა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებისა. საინტერესოა თქვენი მოსაზრება, როგორ ფიქრობთ, რა წესები და მთავარი კრიტერიუმები უნდა იყოს მათ შესარჩევად? ალბათ მინიმუმ არ უნდა კონდეს ამ მოსამართლეების აგენტიოგრაფიაში სამართლო საქმეები. ეს მინიმუმი ალბათ და ამ ჭირდება თქვა ისე და ისე მე ამ სფეროს არ მოყვა არ ვგები ისე კარგად. კი ბატონო. უღრმესი მადლობა გაიცემაში მონაწილეობისთვის. თორნიკე შარაშენიძე საუბრობდა ღია ეთერში. საინტერესოა თქვენი მოსაზრებაც, როგორ ფიქრობთ, რას უკავშირდება პროცესი, როგორ რა მიგაჩნიათ გამოსავლად. უმრავლესობაში მიმდინარე პროცესები არის დღეს მთავარი თემა. 292, 1188, 292, 1189 ღია ეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრები გახლავთ. დისკუსია ძირითადად წარიმართა სასამართლო ხელისუფლებასთან მიმართებით. რა წესებს და კრიტერიუმებს უნდა დაეფუძნოს უზენაესის მოსამართლეების კანდიდატები და რა დამატებით ზომებს უნდა მიუმართოთ იმისთვის, რომ სასამართლო ხელისუფლების მიმართ გაიზარდოს ნდობა. განცხადა ზაქარია ქუთნაშვილმა შეხვედრის დასრულების შემდეგ დისკუსია გაიმართა ამ თემის გარშემო და როგორც ის აცხადებს, შეხვედრების სერია ასე ვთქვათ გაგრძელდება. ნიკა ჩიტაძე გვერდდება ღია ეთერში. მოგესალმებით ბატონო ნიკა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ჩვენი საუბარი ერთ-ერთი ბოლოს სტუმრობა თქვენი რადიო იმედში ეძღვნებოდა ამ თემებსაც და შიდა პოლიტიკასაც. საინტერესოა რა შეიცვალა მას შემდეგ, როგორია თქვენი შეფასება ამ დღეებში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. რა ჩვენა დღევანდელმა შეხვედრამ თქვენთვის და რამდენად ფიქრობთ, რომ ეს შეიძლება იყოს გამოსავლის ძიების რეალური გზა? იცით რა არის, მე მგონია რომ ჯერჯერობით გარკვეულ რადიკალურ ცვლილებებს ადგილი არ ქონია. ყოველ შემთხვევაში რაღაც საერთო კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა იქნენ, ესე იგი, არჩეული თქვათ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები, შესაბამისად თქვათ ჯერ არ იყო მიღებული, მაგალითად იგივე უმრავლესობის ლიდერი სალუქვაძე ხას უსვამს იმ ფაქტს, რომ თქვათ მსჯელობა აღნიშნულ საკითხზე თქვათ მომავალში გაგრძელდება და კითხავს გარკვეულ წარმოაჩინოს ის და თუ ქართულოსდება წარმოაჩინოს ის რომ გუნდში ასე თქვათ არსებობს თანხმობა მასთან დაკავშირებით რომ საერთო გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული ურთიერთკომპრომისის საფუძველზე სასამართლოსთან დაკავშირებით აქ მე მგონია რომ თქვა ქართულოსების ლიდერები გარკვეულწილად ალბათ ითვალისწინებენ იმ ფაქტს რომ ასე თქვათ არსებობს ორი გუნდი თქვათ აქ არ არის საუბარი მხოლოდ თქვათ ქართულოსების დაპირისპირებაზე მაგალითად იგივე ეკაბესელიასთან ან გედაუმფობხადესთან ხო იმიტომ რომ რამდენიმე დეპუტატი არის ხო შეიძლება 1000 დეპუტატი იყოს რომელიც ხარს არ უჭერს აღნიშნულ ესე წარმოდგენილ მოსამართლეთა სიას ხო თქვათ შეხვედრას კი შედგა გიორგის კაბინეტში რომელსაც პროცესები 7 დეპუტატი ეწრებოდა უმრავლესობის 7 დეპუტატი ეწრებოდა მე პირადად გონია მაინც რომ საერთო ჯამში თქვათ ქართული ოცნების ლიდერები არ არიან დაინტერესებულნი თქვათ იმის
ბესელის ვთქვათ გარიცხვა მოხდეს ოცნებიდან უბრალოდ აქ შეიძლება სურვილი იყო იმის რომ მას არ დაეკავინა ვთქვათ იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პოსტი მაგრამ ვთქვათ რაც შეეხება გარიცხვას რაც შეეხება დამოუკიდებელი ვთქვათ ფაქტის შექმნას ალბათ ქართული ოცნების ინტერესებში ორივე გუნდის ინტერესებში აღნიშნული არ შედის ვიდრე და რადგანაც ამ შემთხვევაში აღნიშნული ვთქვათ თვითონ ქართული ოცნების რეიტინგზე მის პრესტიჟზე თქვა ნეგატიურად აისახება, მაგრამ ფაქტია რომ ალბათ ორივე გუნდი გარკვეულწილად ცდილობს რომ თქვა ყავდეთ თავიანთი კანდიდატურები ხო სასამართლო სტრუქტურაში რომ ალბათ რაღაც თავიანთი გავლენა იქნეს შენარჩუნებული მათ გავლენა ან ერთი ან მეორე გუნდი სწორედ სასამართლო სისტემაზე და მოგესწრება სასამართლო სისტემა ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი ასე თქვა სახელმწიფო შტო მესამე სახელმწიფო შტო როგორც იცით რომ იყო და მართლმსაჯულება ეს არის სახელმწიფოს საფუძველი მაგრამ ნუ რამდენ საერთო ჯამში აქ საუბარი იმაზე კი არ უნდა იყოს ალბათ თუ რომელი გუნდი გაიმარჯვოს ხო თქვა ბესელიას გუნდი თუ თქვა ყობახიძის გუნდი და დაჯგუფება თუ დაჯგუფება ხო აქ საუბარი იმაზე რა კონკრეტული მექანიზმები უნდა არსებობდეს რა წინაპირობა უნდა არსებობდეს იმისათვის რომ სასამართლო სისტემა საქართველოში იყოს დამოუკიდებელი იმიტომ რომ ეს პრობლემა არის აქტუალური მას შემდეგ რაც საქართველოს აღიდგინა დამოუკიდებლობა და სამწუხაროდ მოგესწრებათ რომ თქვა საქართველოს ჯერჯერობით ეს დამოუკიდებელი სასამართლო არ ქონია და ის ხელისუფლების მხრიდან ზეგავლენას განიცდიდა რაც საერთო ჯამში ბუნებრივია ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების განვითარებაზე და დემოკრატიული ინსტიტუტების განმტკიცებაზე ნეგატიურად აისახებოდა და გარდა ამისა რამდენიმე შენიშვნა მიიღო საქართველოს მათ შორის ევროპის საბჭოდან მათ შორის თქვა ევროკავშირიდან და ბუნებრივია თქვა იმისთვის რომ უზრუნველყოფილი იქნეს საქართველოს შემდგომ ინტეგრაცია ევროპულ სტრუქტურებში სასამართლო სისტემა საქართველოში უნდა იყოს დამოუკიდებელი რაც შექმნის წინაპირობას იმისთვის რომ მიღწეულ იქნეს კანონის უზენაესობა. უღრმესი მადლობა ნიკა ჩიტაძე საუბრობდა განცემაში რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას შეხვედრის დაწყებამდე ხელისუფლების დეპუტატები სახელმწიფო შტოდან საკუთარ მოსაზრებებს გამოთქვამდნენ მაგალითად ლევან კობერიძის განცხადებით მას იმედი აქვს რომ საერთოდ დასკვნამდე მივლენ რომ იუსტიციის საბჭოს წევრები რომელთაც ხმა მისცეს უზენაესის სასამართლოს მოსამართლეების კანდიდატთა სიას თავისინებით გადადგებიან და თანამდებობას დატოვებენ. ლევან გოგიჩაიშვილი იმედოვნებდა რომ საპარლამენტო უმრავლესობის ხდომაზე მათი მცდელობა და არწმუნო კოლეგები სასამართლო სისტემისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და საქართველოს მომავლისთვისაც კი და ეს იქნება წარმატებით განხორციელებული. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მისივე სიტყვების ციტირებას ვახდენ უზენაესის სასამართლოს უვადო დანიშნული მოსამართლეები. გვჭირდება მოსამართლეები, რომლებიც მაღალი ზნეობის მატარებლები და დიდი საჩვენებელი ადამიანები არიან და ქვეყანას ჭირდება სასამართლო, რომლის მიმართაც მომავალი 30 წლის განმავლობაში მოქალაქეებს ექნებათ ნდობა. მმართველი გუნდის შეხვედრა თითქმის 5 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა დღეს, როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ უმრავლესობის წევრმა ეკა ბესელიამ განაცხადა, ის შეხვედრით კმაყოფილია, მისი განცხადებით შეხვედრის მოდერაციას ბიძინა ივანიშვილი კარგად უძღვებოდა და ყველას ჰქონდა თავისი მოსაზრება ეთქვა მოსამართლეთა 10 კაციანი სიის შესახებ. დღეს ვერ დავასრულეთ საუბარი, შეიძლება შეხვედრები რამდენიმე დღეც გაგრძელდეს, რათა ბოლომდე ყველამ თავისი პოზიცია თქვას, ამიტომ ხვალ გაგრძელდება ეს შეხვედრა, განაცხადა ეკა ბესელიამ და დასძინა რომ მას არ აქვს უკმარისობის განცდა რომ რამის თქმა ვერ შეძლო და ვერ მოასწრო. მისივე განცხადებით შეხვედრაზე გუნდიდან გარიცხვასთან დაკავშირებით შეკითხვები და საუბარი არ ყოფილა. ბესელიას თქმით პარტიის ლიდერს პროცესის მიმდინარეობასთან დაკავშირებით სწორი პოზიცია აქვს. მე შეგახსენებთ რომ 10 იანვარს პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა გაავრცელა განცხადება, რომელშიც ეკა ბესელიას აკრიტიკებდა. მისივე თქმით გადაწყვეტილება ბესელიას პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობიდან გადადგომისა და პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის პოზიციაზე გადანაცვლების თაობაზე ჯერ კიდევ ზაფხულში იქნა მიღებული. თავმჯდომარის თქმით გაუგებარი იყო ბესელიას განცხადება, როდესაც მან 27 დეკემბერს იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობის დატოვება მოსამართლეების არჩევის საკითხს დაუკავშირა. ასეთი იყო დღეს განვითარებული მთავარი მოვლენები, ხელისუფლების დაპირისპირება და მზაობა, ასე ვთქვათ, პროცესის
კონსტრუქციულ დიალოგში გადაზრდასთან დაკავშირებით, უმრავლესობაში მიმდინარე პროცესები და უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებთან დაკავშირებული დაპირისპირების თემები იყო დღეს. საუბრის მთავარი თემა 16 საათსა და 15 წუთიდან დღის არხზე გადაცემა დასრულებულია. დღეს ამ ეპიზოდში მონაწილეობას იღებდნენ სტუმრების სახით ვახტანგ ძაბირაძე, თორნიკე შარაშენიძე, ამირან სალუქვაძე და ნიკა ჩიტაძე. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. ესე ამოვნო და საინტერესო საღამოს გისურვებთ. ეს არის დღის არხი. რადიო